რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, თხოვთ მიესალმოთ. გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინისა და ალკოჰოლიანის სასმელების საერთაშორისო კონკურსის საქართველოს ღვინის სამშობლო თანაორგანიზატორი ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოგესალმებით, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ძალიან მიყვარხართ. მოკლედ გადაცემა 17:17 გია ჯაჯანიძესთან ერთად და ჩვენი ტელეფონი 2-92-11-98 2-92-11-99. ჩვენ ყავს საოცარი სტუმარი, მამა მერაბი, რომელიც ძალიან ბევრ საჭირბოროტო საკითხებს შეეხება და მე მინდა დღეს გადაცემა წავიყვანო და ჩვენი გადაცემის თემა იქნება აგრესია. მოგესალმებით მამა მერაბ. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგძანდით ჩვენთან ეთერში. მე ვარ დარწმუნებული, ეხლა მსმენელი გვისმენს ძალიან ყურადღებით და ჩვენ ვისაუბრებთ ისეთ საჭირბოროტო თემაზე, რომლითაც დღეს მოცულია ძალიან ბევრი ადამიანი. მე ძალიან წუხარ ხოლმე, რომ ხედავ ამხელა აგრესია სოციალურ ქსელში, ურთიერთობებში, მიუხედავად იმისა, რომ ჩემს მიმართ არ არის ეს აგრესია, მე მაინც წუხარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაავადება, ბევრი განუკურნებელი სენი მოდის დაავადებისგან და ეს აგრესიისგან და ეს მე მგონი არც რელიგიურად არ არის გამართლებული, როცა ადამიანი აგრესიულია. და თუ შეიძლება აი ამ თემაზე დავიწყოთ, რას იტყოდით და მერე თანდათან ჩვენ გამართოთ რა არის აგრესია კონკრეტულად. ჩვენ ვიცით რომ აგრესია პრაქტიკულად შეიძლება იყოს სიტყვიერი შეურაცხყოფა, როცა ადამიანი ადამიანს აყენებს შეურაცხყოფას და ამ ფორმით გამოხატავს აგრესიულობას, ასევე შეიძლება იყოს ფიზიკური. არსებობს კიდე აგრესიის კატეგორიები, რომ შეიძლება იყოს მიზანმიმართული აგრესია, ესე იგი შეიძლება პიროვნებას ჭირდებოდეს ეს აგრესია მის გამო, რაღაც მიზანი იყოს ამაში ჩადებული რა. ყველა შემთხვევაში აგრესიის ნებისმიერი ფორმა თვითონ სიტყვა გვეუბნება, არის საშიში რა თქმა უნდა და არასასიამოვნო რა. მე თვითონ ისე და თქვენც ალბათ რომ დღეს რომ მოვდიოდი სასაუბროდ, ცოტა მიმძიმს ამ თემაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ უფრო მადლზე, უფრო სიყვარულზე და ასეთ საკითხებზე, მაგრამ სამწუხაროდ დღეს მართლა ის მიხელ აგრესია დაგროვდა მთელ მსოფლიოში, არა მარტო საქართველოში, რომ აუცილებლად არის საჭირო ამ საკითხებზე ვილაპარაკოთ და როგორმე ვეძებოთ გამოსავალი, რომ ნაკლებად აგრესიულები იყვნენ ადამიანები. მამა მერაბ, მე გეთანხმებით, ძალიან საყვარელი თემაა ჩემთვის სიყვარული, მადლი, ბედნიერება, სიკეთე, მაგრამ არ ვიცი დამეთანხმები თუ არა, ყველა ამ თემაზე საუბრობს. ყველა საუბრობს სიყვარულზე, სიკეთეზე, მადლზე, მაგრამ შედეგია მეორე. აი ახლა კონკრეტულ კითხვას დაგისვათ, რას ნიშნავს, როცა შეიძლება მეც იგივე მემართება ხოლმე, ანუ მე ამ შემთხვევაში არ ვსაუბრობ სხვებზე, აი მივდივართ ეკლესიაში, დგავართ ვისმენ წირვალოცვას, რელიგიურ დღესასწაულებზე გადაჭედილია მთელი ეკლესიები, ტაძრები და უცბად თავდება ეს ყველაფერი, გამოდიან ეს ადამიანები და ერჩიან სასტიკი მოქმედებით, როგორც ფიზიკური, სულიერი, ყველანაირად. რა არის ეს? რა ხდება? მე მიფიქრია ხოლმე, რომ აი ნეტა ეს მრევლი, ვინც არის ტაძარში, მან რო დაიცვას ეს ყველაფერი, თუ დაიცვათ, არ მინდა რომ სხვაზე ვისაუბრო, ჩემ თავსაც ჩავთვლი ამაში, აუ საკმარისი იქნება. იყოს ის აგრესიული ხალხიც, ცოტა თუ იქნება. ბოლო-ბოლო მე ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე და ჩემს თანამშრომლებს ვეუბნებით, შეხედეთ აგრესიულ ადამიანს
და ისწავლეთ როგორი არ უნდა იყოთ. ესეც საჭიროა, მაგრამ მასიურად აგრესიაში ვართ. რა არის ეს? მორწმუნე აგრესიული მრევლი. გასაგები. ცოტა შორიდან დავიწებ, იმიტომ რომ ცოტა ისეთი თემა რომ რაღაც ერთი დღე რაც დავიწყე აგრესიულობის ფიქრი აქ მოსვლამდე და მე მინდა თქვა რომ აგრესია თავისთავად არის ცოდვა, ხო? მოდი ესე ვთქვა, რა ეკლესიურად არსებობს ცოდვები, ადამიანის ცოდვები. სიკეთე კარგია, აგრესიულობა ცუდია, ხო? რას ნიშნავს? თავისთავად ცუდი არ არსებობს, ისე როგორც არ არსებობს სიბნელე და სიბნელე არის სინათლის ნაკლოვანებაა. ეხლა ცოტა ხილვა არ იყოს განათებული, ხო? ეს არის სიბნელე. მაგრამ შემოთორა სინათლე, ეს სიბნელე მოისპობა, ხო? ასევე როცა ადამიანს აკლია სიყვარული, სიყვარული თავიდანვე. ასეთი ადამიანი მეტად შემთხვევაში ხდება აგრესიული. დიახ. აი უფასოცა კითხეს, რომ რა არის 10 მცნებიდან ყველაზე უფრო მთავარი მცნება. მაინც 10 მცნება ბევრია, ხო, თავისთავად, ხო? ჩამონათვალე თითებზე ჩამონათვალე 1 2 3 და საშემო. დიახ. უფალი ბრძანებს, რომ ყველაზე მთავარი რომ გიყვარდეს მთელი გული, მთელი გონები, მთელი ძალით უფალი და წამდეს რომ ის არსებობს და მის ხელში ვარ და მან შექმნა ყველაფერი, ყველა გზნობა ადამიანი მათ შორის ჩვენი წინაპრები და ასევე მთელი გული და გონები და ძალით ვითარცა საკუთარი თავი გიყვარდეს მოყვასი შენი. აქედან გამომდინარე წეხამ თქვი და აღნიშნე რომ აგრესია, ანუ სიძულველი არის სიყვარულის ნაკლოვანებობა. ეს გამოიხატება იმ შემთხვევაში, როცა ადამიანს არ აქვს ეს ნასწავლი ოჯახში, ანუ თავიდანვე იწყება. ეკლესიაში როცა მოდიან მოზარდები 8 წლამდე არაბარებენ ახსარებას, ანუ 8 წლამდე სიყვარული და მისი არაგრესიულობა, ესე რომ თქვა თუ ხეშად, დამოკიდებულია რა პირობებში იზრდება ბავშვი თავიდან ოჯახში. ანუ როგორ ექცებიან მას მშობლები, თუნდაც აი ამ კუთხით ვილაპარაკოთ, თუ ესე იგი მშობლები არასწორი ეს მომენტი, როცა მშობლები აიძულებენ პატარა ბავშვს, მასაც ჯერ გათვისნობილი არ აქვს რელიგია და არაფერი ამ სამყაროში, აიძულებენ რომ იმარხულოს ბავშვმა, აიძულებენ რომ გამოიჭედოს თავი, თქვა დაუშვათ ისეთი ეკლესიური ცოდნით, რომელიც მისი გონება ვერ წოდება. ანუ იკითხოს რა არის სამარხო კერძი. ანუ ჯერ ადრეა. ხო, ადრეულას იგივე ყავლიმდება ადამიანში. მიზეზებს ვიძახი, გამომწევს. შეიძლება დავამთავრო. დიახ. აა. ერთი ძალიან დიდი ბოდიში ჩვენ უნდა შევწყვიტოთ ხოლმე, იმიტომ რომ რეკლამის დრო როცა მოდის აუცილებლად, იმიტომ რომ მაყურებელი რეკლამასაც უსმენს, კიდევ ერთხელ ბოდიშს გიხდით. ზურფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ რეკლამაზე გავდივართ. ჩვენი ტელეფონია 2-92-11-98, 2-92-11-99. დაგვირეკეთ, ახლა კი მოისმინეთ რეკლამა. ჩემი რეცეპტი ასეთია: ვიღებთ 200 გრამ ღინლს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხალად ნებიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ჩვენ დავბრუნდით ძვირფასო მსმენელებო, ხო ხედავთ როგორ გამოვწორდი, აღარ მამბობ ტელემაყურებლებო, თუმცა ჩემი მაყურებელიც ხართ ალბათ, რომელიც ახლა რადიოს უსმენთ და ძალიან მიხარია და შემიყვარდა. ხუთშაბათი ხო ძალიან მიყვარდა, მაგრამ პარასკევზე უკვე გიждდები. როგორ მოვქროდი, არ იცით. ჩვენი ნომერია 2-92-11-98, 2-92-11-99. და ვაგრძელებთ გადაცემას აგრესიაზე და ეს თემაც იმიტომ მოვიტანე, რომ ჩემი მსმენელები და მაყურებლები დაფიქრდნენ, გაიგონ აგრესიას რა ზიანი მოაქვს და ჩემთვის ძვირფასი სტუმარი დღეს მოვიწვიე, რათა თქვენ გაგესაუბროთ. ეს გახლავთ მამა მერაბ დეკანოსიძე, დიდი ღომში არის წმინდა ნიკოლოზის ტაძარი და აი იქ არის წინამძღვარი საოცარი მამაო და მე ძალიან დიდ პატივს ვცემ მის აზრს და ამიტომ არის ის ჩვენი სტუმარი დღეს. მივესალმოთ კიდევ ერთხელ მამა მერაბ. დაგლოცავთ, ერთმა დაგლოცავთ.
დიდი მადლობა მოწვევისათვის. გაიხარეთ, დიდი მადლობა და გავაგრძელოთ თემა. აი აგრესია რომელიც დიახ უსმენენ ლოცვებს, სახარებას უსმენენ, ანთებენ სანთლებს და სამწუხაროდ გამოდიან ეკლესიის გარეთ და ისეთ ქმედებებს შადიან, რომელიც მიუღებელია და უხერხულიც არის, უკვე გაუგებარიც არის. რა ხდება ამ დროს? კი, გეკვეთ, აი კატეგორიები შეიძლება დავყოთ ადამიანები, რომლებიც დადიან ტაძარში სამწუხაროდ. რა თქმა უნდა, რამოდენიმე ათეული წელი უკვე ტაძარში ვარ და ვაკვირდები. ძალიან ბევრი ადამიანი მოდის ტაძარში, რაღაც მცირე ბიზნესი აქვს და უშუალოდ ანუ და წამლების ფირმა ისეთ რომელიც ესე რაც უბრალოდ ნაცნობები გეყოლება და შეგიძლია ვთქვათ დაუშვათ რაც უბრალოდ ნაცნობი ხავს უფრო მგებიანი იყოს ეს პოზიცია. ა რო გაიცნოს ხა? კი, ზოგი მოდის. უნდა ახალი ამბავი. კი, ძალიან ბევრი რაღაცები ხდება. ბევრი ადამიანი მოდის რომ აი უსაქმურად და დაუშვათ არ აქვს სამსახური, არ აქვს პირობები რაღაცა და ნუ რაღაცა დრო გაყავს საძარში, საწავლის და მოდის საძარში. რა თქმა უნდა ეს ცნობილი ფაქტია რომ იმ ადამიანებისაგან პროცენტულად რომელიც ტაძარში დადიან სიტუაციაზე ადვილი გასაგებია 100 ადამიანი პროცენტულად თუ ამას ვიტყვით რომ 5% თუ ცხონდება ეს თავიდანვე ვიცით ეს მოწურებას და ეს ეკლესიამას და ეს ყველა მიცის ვინ შეხედულია ღვთისმეტყველებაში ანუ თუნდაც ადამიანი ეზიაროს მოდელის მიერ და შეცდომაში შეიყვანოს აღსარების დროს მოძღვარი აი იმ ადამიანს რომელიც აღსარებას აბარებს და ხდება ესეთი რამე. კი, რა თქმა უნდა, ხდება ესე, რომ ბოლომდე არ იხსნებიან. ხო, მაგრამ არიციან რომ ეს უფრო საშინელი ცოდვაა და დაწვავს, როგორ არის რომ ნუ ადამიანი ესე იგი ესე კუბს გადაასხებინ და კუბში მოხდება ეს ცოტა ესე ვიწრო გაგება, მაგას ყოველ თემას ალაპარაკო, იმიტომ რომ არის ადგილი, სადაც არასასიამოვნო უნდა ყოფნა გარდაცვალების მერე. ზოგადად ძალიან დიდი ადგილი ეს და ნუ შესაბამისად კაცის კვლელები უფრო ცუდ ადგილზე იქნებიან, ცოტა უფრო მძიმე დამნაშავე, ცოტა უფრო ნაკლებად და ცოტა ისეთი მცირე დამნაშავე, ცოტა მცირე ადგილზე ისე, სადაც უსიამოვნო შეგრძნება და ვინც ნუ ახლა წმინდანები რომ სიმაღლეზე იქნებიან, იქ შეიძლება იშვიათად მოხდეს ადამიანი. სუბოდორიკში მოხდეთ სადმე რა. სასუბერში მოხდეთ და ვიყოთ ბოდორიკში. 21 საზვერეა, ხო, გასასვლელი. ხო, ეს კონკრეტულად თეორიულად და კონკრეტულად ეს გამოცხადებებს ვენდობის წმინდანების გამოცხადებიდან კონკრეტულად უფლის განგებულების ახსნა ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ მან შექმნა ადამიანი. და რაც შეეხება აგრესიულების თემას დაუბრუნდები, რომ ადამიანები გადიან და ზუსტად ეს ხდება მართლაც რომ აი მოძღვართან თავის დიახ, აუ უკაცრავად მსმენელია ხაზზე. გისმენთ, გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. კითხვა მაქვს ასეთი. დიახ. მე არ ვარ საერთოდ აგრესიული ადამიანი, მაგრამ მაინც ვდები ხოლმე აგრესიული ადამიანების მსხვერპლი. დიახ. მაინტერესებს რა უნდა გავაკეთო ასეთ დროს, რა მიჩნევთ? კი, მე ვუპასუხო ბატონო. დიახ, თქვენ რა თქმა უნდა. ერთ წმინდა მამასთან მივიდა ერთი ადამიანი, ცოდვილი ადამიანი და უთხრა მამაო, ხან მაქებენო და ხან ლანძღებენ, ძალიან აგრესიას გამოხატავენო ჩემს მიმართ და წმინდა მამამ უთხრა რომ ეხლა წადიო სასაფლაოზეო, სადაც მისვლებულია და საფლავებულებიო და თავიდანო აქია და ადიდეს ადამიანი და მე რეაგინე და ლანძღე და აგრესია გამოიჩინეო და მე მოდი ჩემთან და მითხარიო, რა მოხდებაო. მოვიდა ეს ადამიანი გაგვირებული ლანძღეო ვაგინეო თავისთავად პასუხი არ გამცესო და ვადიდე და ვაქედა ისე და აი ეს უნდა მოიქცეთ, ესე იგი თავშეკავება საჭირო, ესე ყველაზე კარგი გამოსავალი ეს უნდა შევიცხადო, იმიტომ რომ გადავირი ესე მომეწოდა და მომეწოდა რატო მე მიმართავ ხოლმე მაგ მეთოდს, არ მესმის, არც ხება არ მესმის და არც ლანძღვა და რატომ იცით, როცა მაქებენ ვუყურებ და ფიქრობ თუ გადაუტრიალ და შარიკი ეგ შეიძლება ისევ გამლანძღოს და ამიტომ ეს არის ძალიან მომეწონა და მომეწონა საერთოდ თქვენ ისეთ კარგ რაღაცებს ამბობთ ხოლმე, მე ყოველთვის ვიმახსოვრებ და სწავლობ. მე გააგრძელე, ძალიან კარგი რაღაცა იყო. კი, მოგეთ, ну, რა თქმა უნდა, როცა გაბრაზდები ადამიანს, ანუ ჯობია წინა დღეს, ამას პატრიკის გვეუბნება, რომ თუ შეხარ დამნაშავე, მზის შესაბამისად როგორი მოიკრიბე ძალა, რაც არ უნდა გძულდეს ეს ადამიანი და აგრესიულად განიწყო თვითონ შენ იმ ადამიანის მიმართ. მიდი და პატიება ითხო, ეს წინ დაგხვდება ეს სიკეთე. ანუ მტრობით ვერაფერს ვერ მიმოხწევ და ისევ აგრესიაზე აგრესით პასუხი და და ანდა თუ შენ გაყენებენ შეურაცხყოფა, ჯობია მაქსიმალურად თავი შეიკავო.
რაღაც დროის განმავლობაში და მე ყველაფერი დაალაგდება და შესაბამისად აზრინათ უკვე კაი გამოძინებული და ეს ღამე და დღე სპეციალურად არის შექმნილი თუნდაც ბზოლების დროს ყველაზე დიდი აგრესიულობა არის როცა ადამიანები ერთმანეთს ეუბნებიან მეფებს შორის აგრესია ხო ბზოლებში გადადის ღამე და ღამე რომ არიყოს და განტვირთვა აგრესია დახოცავდე ბოლომდე და საერთოდ აღარ ვიქნებოდით ხო ნუ რა ეს თავიდან უფლისგან არის შექმნილი განტვირთვა მასარია ეთერში გისმენთ გისმენ. დიახ. გამარჯობათ. მოგესალმებით. მე ესეთი კითხვა მექნება мама მერაბთან. ბავშვის შემდეგ აღარ ჩამიბარებია აღსარება. ვერ ბედავ, ვერ მივდივარ ტაძრამდე. რა შეგიძლიათ რომ ირჩიოთ? აი როგორ მოვიქცეთ? დაბნეული ვარ, ცოტა ნერვიულობ, ცოტა მგონია რომ მერიდება, არ ვიცი როგორ გავაკეთოთ. ყველაფერი, იმიტომ რომ სადღაც 12 წლის ვიყავი ბოლოს ახსარება რომ ჩავაბარე. გასაგებია, კიპასუფებს. მისმენთ. ეხლა ჩვენ ვიცით რომ ადამიანის უხილავი მტერი არსებობს, ეს არის ბოროტი ძალა, რომელსაც სატანა ქვია შემაგი, ანუ შორ ჩვენგან ყოველთი ჯვარნა გადავისახლდა ამ სიტყვას ვახსენებს ფუია შემაგს. აი ყველაზე მაინც მთავარი რა ეს ძალა რომ აი გეუნება ხვალ ხვალ შემდეგ დღეს და ამასობაში მთელი ცხოვრება გადის და ტაძრის გარეშე და უზერებელი რჩებით. როგორც ადამიანი არ შეიძლება რომ აი წყალის გარეშე საჭმელის გარეშე და კეთილად შეზავებული ჰაერის გარეშე ყოველდღე ჭირდება ადამიანს საზრდელი საჭმელი ხო ასევე ადამიანს გარკვეული პერის დროის განმავლობაში როცა ის ჩადის სოდვას მითუმეტეს ფიქრით მაინც თუ ისე არ ჩადის ერთზე სოდვას აუცილებლად არის სულის განწმენდის ერთ-ერთი საშუალება ეკლესია რომ მიხვიდე მოძღვართან რომელიც შუამავალია ღმერთსა და ადამიანს შორის და მას უთხრა ისასაც ვერეუნდები მეუღლეს ისასაც ვერეუნდები შენს მეგობარს მშობლებს დედმამიშვილებს უთხრათ მოძღვარს და როცა ეს ზალა შენ გაბრკოლებს ესე უნდა თქვა როგორც ეხლა თუ ეშმაქს მე წავალ ეკლესიაში ამ თქვი რომელი ეკლესია რომელიც ახლოს არის და უბძანე შენ თავს ეხლა უნადგე და წახვიდე ეხლა როგორც აი მაგალითად მოვიდა ბანკში რაღაც გზავნილია და 5000 დოლარი გადმოგიგზანეს ხო ხო წახვალ არა გაიქცევი ხო ესე ეს ამაზე მეტია ვიდრე ეს ნებისმიერი დასახელების თანხა ხო მამა მერა ერთი რამე მინდა გითხრათ მრევლმა ძალიან ბევრი რამე არიცის აი მაგალითად მე შემხოტრე ადამიანი რომელიც ამბობს ხოლმე რომ აი ვერ მივდივარ იმიტომ რომ მე მოძღვრის მრცხვენია რომ მოუყვა ჩემი ცხოვრების შესახებ ელემენტარული არიციან რომ არ არის მოყოლა რაკენი რატომკენი როგორკენი სათკენი და ასე შემდეგ და უხერხულია უხერხულია და მე მინდა თქვენ განმარტოთ როგორ არის ეს დასათაურება რომ მე არ ვერ გავფედავ კეთოთ არის ორი შემთხვევა როცა ადამიანს ეხათრება და არის როცა შემთხვევა ადამიანს პირიქით უნდა რომ ნაწყენი რჩება თუ ბოლომდე არ მოусმენ და ყველა ცოდას არ ჩამოგიყალიბებს რა მე ამისათვის და არის ესეთი მეუფე ანტონია მქონდა ახალგაზრდობაში შეხება ასევე პატრიკის კურთხევა არსებობს სპეციალური ფორმულაც ასე რომ ვთქვათ შედგენილი გამოცდილი მოძღვრების მიერ და პირდაპირ შეგიძლიათ თუ მოძღვარს ვესმის ეს საკითხი რომ ეუხერხულება სულ ვერ ჩააბაროს ახსარება ჯობია ასე ჩააბაროს ახსარება მაშინ გამოსავალია რა თან არაფერი არ თქვას და ახსარება ჩააბარებულად ითვლება როგორ როგორ და არსებობს ფიქრიცოდვები როცა ადამიანი ფიქრობს რომ ერთი არ არსებობს რომ შური ზიების გნობა აკავშირებს აგრესიულობა ადამიანის მიმართ და შური ხო ასევე ყველა ცუდი აზრები ხო მეორე არის საკმისოდ ათიცმნების დარღვევა ხო ვერ იძახი ხო კონკრეტულად ამას რა მრუშობას მრუშობა ქვია ვერ იძახი რომ იმრუშე ადიშელ და ცხვენია უკვე რაოდენობა იმდენია ან რაღაც მოპარვის სურვილი გაქვს რაღაც ხელი გაგირბის ან თვალი გაგირბის ან ამ შემთხვევაში კი აგრესია ცხოვრება და ბოდიში კითხვას გავცემ პასუხს რა ამ შემთხვევაში ასე უნდა თქვას ადამიანმა მერთო მოძღვარს უნდა უთხას მერთო მომიტევე ყველა ცოდვა რა ჩავიდინე ბავშვიდან დღემდე ფიქრით საკმით ნებით უნებლიე და მორჩა აა შეიძლება ზოგადად ეხლა აგრესიაში რო არ ჩავაგდოთ მაყურებე ეს ამსმენელი ვუპასუხოთ გისმენთ მოგესალმებით პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ ამ საკითხს შეეხეთ რაც ნამდვილად ძალიან საინტერესოა მე მინდა გითხრათ რომ ამ ხნის განმავლობაში ბოლო დროს ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად ისეთ არასასიამოვნო სიზმრებს ვხედავ და ყოველთვის მინდა ის შაბათი რომ მოდი სულ ფიქრობ რომ აი ეკლესიაში წავალ შაბათისთვის ყოველთვის ვემზადები მაგრამ თითქოს აი შაბათი რომ დადგება რომ გათენდება და რომ მინდა რომ ავდგე აი მე რაღაც მიპყრობს თითქოს რაღაც მებრძვის არ წახვიდე რაღაც აი
მერე დაზარების რაღაც მიჩნდება თითქოს და აი ვერ ხვდები რა შეიძლება დაუბრალო ან როგორ ვებრძოლო მე თვითონ ამ საქმეს. აი მაგალითად მამაო მთქვა ესეთი რამე, აი ბანკში რო ფული მიიღო და მოგივიდეს შეტყობინება ხომ გაიქცევით? დიახ. აი რატომ აი ესე გააკეთეთ? იქნება ასულის შემდეგ უფრო კარგად იყო და უფრო მოერიოთ იმ აგრესიულ ადამიანებს, ვინც თქვენს ყოველი კვირის ბოლოს მაქვს ის განცდა, რომ აი მე ამას გადავოახავ, მაგრამ მე რაღაცა თითქოს მაჩერებს ისევ და მაშინ იმ შაბათ კვირა, აი თითქოს გადავდებ ხოლმე ამას. მოდით ახლა მე ერთ რამეს გეტყვით. ეს არის ჩემი ყოველ დიდი პრობლემა. მე ერთ რამეს გეტყვით, ეხლა თქვენ ჩათვალეთ, არა მე როგორ გირჩევდით, მაგრამ მე გეტყვით და მამაო გირჩევთ. თქვენ ახლა ჩათვალეთ, რომ შემთხვევით არ უსმენდით რადიოს, შემთხვევით არ მქონდა მე ეს გადაცემა აგრესიაზე, შემთხვევით არ დარეკეთ თქვენ და ჩათვალეთ, რომ ეს არის აუცილებელი და თქვენ ხვალ უნდა წახვიდეთ ტაძარში, რის გამოც შეიძლება ძალიან დიდი ბედნიერება დაგემართოთ მამაო თქვენ გარდა. მე მაპატიეთ რომ მამა ჩემ დაზაში მოგძიეთ მამა მე დიდ დიღომში მამა მერაბთან დიო ყოველი ხუჩაბათი თქვენთან ერთად გავატარო. დიდი მადლობა მამა მერაბ დეკანოსზე, გახლავთ დიდ დიღომში წმინდა ნიკოლოზის ტაძრის ძანსაინტერესო ეთერი გველოდება წინ 2-92-11-99 ეს ენა მისწრებს წინ. მე სულ ნერვიულობ, რა თქმა უნდა ეხლა ისე ცოდვებს ვერ ვიტყვი, მაგრამ გეტყვით, აი ბევრი ლაპარაკი ვიცი და ამაოთ მეტყველებ ვითარ დაკავებ ჟურნალისტებისთვის ეს არ არის ამაოთ მეტყველება. ცუდი ფიქრები არ მაქვს, ну ბევრი ცოდვები მაქვს. ძალიან უცოდველი მარტო უფალია. ხო და ყველა სასულიერო პირი წმინდანებიც ცოდვები ქონდა. ჯერუნა სოდოს ადამიანი მე უნდა წყონდეს. მე რო ვერ დარდობ და აგრესიაში რო არ ვარ და სუჩკო ამხიარულად როგორ მე მგონი ესე ცოდვაა, თუ არა? კარგია, თუ ეხლა დარწმუნებული ვარ გიცნობ ეხლა ზეთვისე რომ ბოროტი ადამიანი პირი კეთილი ადამიანი ხარ და ღმერთმა კარგად გამყოფოთ. რატო არ გაწუხებთ ესეთი განსაზღვრა? არა, არა, ვერ ვარდები აგრესიაში. აი მაგალითად მქონია ხოლმე რომ ძალიან ვინერვიულე, აგრესიაში ჩამაგდო, გავიდა ერთი დღე და მერე მომიკითხავ სხვისთვის რომ რატო ვიყავი გადარეული ზუსტად შემახსენეთქო. ამბავი მახსოვს რომ გადარეული ვიყავი, მაგრამ რატო ვიყავი ეს აღარ მახსოვს. мама მერა თქვენთან ამდენს რო ლაპარაკო ფიზიკს კი მერიდება, თქვენ მინდა რომ ილაპარაკო და მსმენელმა თქვენ მოგისმინოთ. აგრესია, ნახეთ გეტყვით რა მიმართულებით. ადამიანი ყველა დღეს, აი ყველა ცდილობს რომ იყოს წარმატებული, ყველა ცდილობს რომ კონდეს 1-2 კაპიკი, ყველა ცდილობს რომ რაღაცა წარმატებას მიაღწიოს და ვერ ხვდებიან რომ პირველი საფეხური კიბის რომ ისინი არიან აგრესიულები, წინ კი არ მიდიან, უკან უკან მიდიან და აი ამ თემაზე მინდა რომ ისაუბროთ, რატომ არიან ადამიანები აი რატომ უცოდინერობაში ამხრივ რატო იგდებენ? იციან ყველაზე მეტად რა მაკურებს ხოლმე, იცით? აი ახლა ჩვენ რო საუბრობთ, ვიღაცა აგრესიული ისე კარგად საუბრობს ამ თემაზე, გეგონებათ რომ ვიღაცას გული არ ატკინა. ანუ მე მაინტერესებს და მინდა რომ თქვათ რომ წარმატებას უშლის ხელს აგრესია, ანუ უფრო რომ გაშალოთ თემა. წარმატებას რა თქმა უნდა აგრესია უშლის ხელს, იმიტომ რომ ეს არის მადლის ქონა კი არ არის ეს აგრესიულობა, მადლის უფლის მადლის ნაკლოვანება. კიდევ ერთი მე ვიწერ თან თქვენს ნათქვამებს, ესე იგი აგრესიულ ადამიანს არ აქვს მადლი. მადლი იმ შემთხვევაში როცა აგრესიული ხდება. და წარმოიდგინეთ ახლა ესეთი რაღაცა, რომ ადამიანი რაც უფრო დღის განმავლობაში ბევრჯერ არის აგრესიული, ამ მადლის ნაკლოვანებას განიცდის და რა თქმა უნდა წარმატებული იქნება უფრო ბევრად. მისი ბიოლოგიური სხეული იღლება თავისთავად, ნერვულობს ხო თავისთავად ადამიანი როცა აგრესიულობს ხო, მაგრამ არიან ალმას ბეძახით საყოფაცხოვრებ ნუ ერის ხოლებაში ვამპირები ხო, პირიქით აგრესიულობის დროს ენერგიას იღებენ, არიან ესეთი ადამიანები სამწუხაროდ და
ესენი ჩამოყალიბებულია მათი ფსიქოლოგია ესე და და ისინი სიამოვნებას იღებენ სამწუხაროდ, მაგრამ აი ცოტა რთული თემა, აი იმიტომა ღვთისმეტყველება იმიტომა და საერთოდ მედიცინა ძალიან რთული მეცნიერება, რომ ამოუწურავი აქვს შემთხვევები და ძალიან ბევრი ნიუანსებზია საჭირო საუბარი და განხილვა რა და რა შეიძლება ადამიანს კიდევ ერთხელ მეორებ რომ დღის განმავლობაში რომ ვერ ხვდება იმას, ეს არის უბრალოდ ეკლესიური სწავლების ღრმად არცოდნა. ანუ თუ ადამიანს ექნება ღრმად ცოდნა იმისა, რომ ეს სუდია თავისთავად და ასევე სუდია იმ ადამიანებსაც, ვისაც ის დღის განმავლობაში ხვდება, მაგალითად ეცდება, რომ ნაკლებად აგრესიული იყოს. мама мера а თუ ყოფილა შემთხვევა აი სამღვდელო პირი ხართ თან პარალელურად მრევლი რა თქმა უნდა მოკრძალებით მოდის თქვენთან და გესაუბრებათ აი თუ თქვენთან თუ არის ხოლმე აგრესია თქვენ მარდებით ხოლმე აგრესიაში მე თვითონ ცხან აი შემოვედი და სანამ აგრესიაზე გითხარით მომზადებელი მოვედი და ეს რაჩემში შიგნი არსებობსაც დამიგროვდა ცოდნა ზუსტად იმას ვსაუბრობ ეხლა რომ ამოდი რომ ადამიანმა უნდა განარჩიოს ერთმანეთისგან ემოციურობა და აგრესია. შეიძლება ადამიანი ძალიან ემოციური იყოს და რაღაც მომენტში სხვას ვინც აი მარტო იმიტომ არის განწყობილი სხვაში ცუდი დაინახოს ადამიანის ემოციურობა ჩათვალოს აგრესიად. მაგრამ აგრესია საბოლოო ჯამში მაინც იმით მთავრდება ეს ადამიანი როგორია, მას მართლა რასაც ეს იძახის იმ მომენტში, როცა ემოციურობაშია, იმის გამკეთებელია, რასაც იძახის, ან რაღაც ხმას აუწია ტონალობას, აღარ მე ხომ მაგალითად ძლიერი ხმა მაქვს, ხერი ვარ კიდევაც საუბრო ხმა მაქვს და ჩემთვის თუ თქვით რომ мамо რატო გეჩხუბებით რა? ამდენს არ ვეჩხუბები, უბრალოდ ემოციური ადამიანი ვარ და ხმას ხმისტოს უწებ, მაგრამ გული და სული ყველა ადამიანი მიყვარს იმ მომენტში. ამიტომ აქაც საჭიროა გავანცხოვოთ ემოცია აგრესიულობისაგან. აგრესია მიზნობრივი აგრესია, როცა შენ მართლა აი გამოხატავ ისე ცილო, რომელიც ადამიანს აყენებს, ან მითუმეტეს ხალხის წინაშე აყენებს შეურაცხყოფას, ან ისეთ რაღაცა სიტყვი იმ ადამიანს, რომ სამსახურში თუნდაც, რომ ის ადამიანის ისეთი სისუსტე გამომჟღავნდეს, რომ ეს ადამიანი წინ კი ვერ წავა ამ შემთხვევაში, საფეხურებ უკან დასევენ, იმიტომ რომ მისი საიდუმლო გამომჟღავნე. ანუ ცილის სამება აგრესიულობაში თან დართვით. ბევრი მომენტებია რა. მოკლედ ძვირფას რადიო მსმენელებო, ახლა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და რეკლამის შემდეგ დაგვირეკეთ 2-92-1-11-99 და მე მიყვარს რეკლამა, იმიტომ რომ რაც უფრო ბევრი რეკლამა გვექნება, ჩვენ უფრო და უფრო კარგ გადაცემებს გავაკეთებ და თქვენ უფრო და უფრო კარგ ამბებს მოისმენთ. დაგველოდეთ. ჩემი რეცეპტი ასეთია: ვიღებთ 200 გრამ ღიმილს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხოლოდ მე ვიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე. გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. ჩვენ დავბრუნდით ძვირფას მსმენელებო და აი უცბად უკვე მაყურებელი ეს მსმენელი წამომწდა მაინც. მსმენელია ხაზზე, მოგესალმები, დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ, გისმენთ. გამარჯობა ბატონო გია, მე თქვენი მსმენელი ვარ ყოველ პარასკევს ხომ გისმენთ. ღია ეცეთ რომ ძალიან საინტერესო თემა გაქვთ ეს აგრესია რა, წაი შეიძლება მე მას უხედავს მაგალითად ქალაქში გასვლისას. ანუ ადამიანებს ძალიან მოჭარბებული აქვთ ეს აგრესია და რეისი, ანუ რა შეიძლება იყოს გამოწვეული. ანუ თქვენ თვითონ გაქვთ ეს პასუხი და თქვენმა სტუმარმა. ღია რამ შეიძლება იყოს, რამ გამოიწვია ხალხში, ანუ ადრე არისო, რომ მე არ ვარ ახალგაზრდა, მე ვარ გარკვეული თაობის წარმომადგენელი ვარ და აი ეს გარდატეხა მოხდა, ადრე არისო ესეთი აგრესია, გახვიდოდი ქალაქში გიხარო და გასვლა, ეხლა მაღაზიაშიც რომ შეხვიდე, ანუ აგრესიით ხვდება, რა ხდება, ანუ იქნება რამდენი წლის ბზანდებით, რამდენი წლის ბზანდებით? 52-ის. 52-ის ლამის ჩემი ახალგაზრდა ყოფილ ხართ. მე სულ ფიქრობ ხოლმე რომ თქვენი შემხედარე მე თქვენი ასაკი გაიხარეთ მე ცოტა უბრუნსი ვარ. მადლობა, იქნება აი გაგცეთ ამ თემაზე. კი, აუცილებლად, მაგრამ თქვენ თუ ვარდებით ხოლმე აგრესიაში.
იცით რა, აგრესიაში მე თვითონ არ გავდივარ, აი ზუსტად თქვენასაც იძახით, ანუ ვიღუძებ, იმიტომ რომ ცოცხალი როგორ უკვე ბედნიერი ვარ, მაგრამ გავდივარ გარეთ და უკვე ხდება აგრესია. მუშაო. ფრიდან აგრესია მოდის და შენ თვითონ იმდენად იტენები, მაგრამ შეიძლება მოგიწიოს სამსახურში მე რე შენ აგ ხო რაღაცა. А самсахурში თუ ვარ აგრესიული სამსახური ხომ არა გაქვს თქვენ? აგრესიული სამსახური არა გაქვს თქვენ, აგრესიული სამსახური. შეიძლება აგრესიული ადამიანები იყვნენ სამსახურში. აჰა. არა უშავს, არა უშავს. აა საერთოდ აგრესიული ადამიანები როცა არიან თქვენს იურიდიულ სამსახურში მაქსიმალურად და ერთი კიდე რამდენად შეიძლება აბრალებდეთ აი ამას, ანუ თქვენ რამდენად შეიძლება აბრალებდეთ ავტომობილებს ხო უკავშირებს საცობები რომ აგრესია? რასო ვერ გავიგე რას უკავშირებ? რამდენად შეიძლება უკავშირებდეთ თქვენ თქვენს კითხვას მაგ რომ ეს არის სოციალური ქსელების დამსახურება და ბრალი. ხო, ნუ სოციალური ქსელი ვერ არის. ავტოსაცობები, ავტოსაცობებიც ქუჩაში უგანდითათ. ხო, მაგრამ გარკვეულ წილად შეიძლება იყოს სოციალური ქსელი, მაგრამ თუ არ ახალ საცობები, ავტოსაცობები ძალიან მოქმედებს, პირადად ჩემზეც მოქმედებს, ძალიან ვიღლები. ქალაქში გადაადგილების დროს ამდენი საქმე მაქვს და მამა, მაშინ მე გეტყვით, ახლა უცებად გავცეთ მაყურებელს პასუხი, ის გვისმენს ალბათ და მე გეტყვით, ერთადერთი ადგილია სადაც ვისვენებ საცობი. მართლა არ მაღიზიანებს. დაუშვათ თვითონ ზიხარ საჭესთან. კი, დაუშვათ ჩაკეტილია გზა. სადნა გავიქცე? არ გეჩქარებათ ამ დროს? მეჩქარება. აი დაუშვათ მე რომ მიცვალულთან მიდვარ წესი რომ ახასაგები რა ვქნა. ხო, მაგრამ ძიმე ამტყუპთან საზერებელი რა პატიმართან სამ. გასაგებია, მაგრამ გეტყვით, არ მე ჩემსას გეტყვით, როგორ შევბედავრო თქვენ მივდივარ აი ძალიან საჩქარო საქმეზე. არის საცობი. იმდენად მეყვარს ჩემი თავი, ვერაფერ ვერ ვინერვიულებ, რომ ვაგვიანებ. რა ვქნა, ცოცხალი ხო ვრჩები. მივალ ადგილზე, გავაკეთებ. ეს არ თვითდაცვის მექანიზმი შეიძლება. შეგნების შეგნებაც არის ეს. ხო, ოღონდ მე თავად ესეთი მოწყობილი ვარ. მსმენელია, ისევე არის ძალიან კარგი. როცა პასუხი მაქვს ერთი. აა კიდევ ახალი შეგვიყვი, ძველს არ უპასუხო? ძველს ერთად უპასუხოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგია. როცა ბევრი ზარია, ეს იმას ნიშნავს, რომ ბევრი მსმენელია. გისმენთ, გისმენთ. გამარჯობა, სამშობლოს მოგესალმებით. ნამდვილად თქმათ, გამგედაცემს ახლა რამიტო და მაინტერესებს აი მამაო. აი ვთქვათ მაგალითად, ახლა როდესაც აგრესიაზე საუბარი და აი აქ როდესაც თქვენს გადაცემას ანალოგიური გადაცემა მომწმენია სხვა რადიოში, უყოთ იქ იმ გადაცემები აქვს ფსიქოლოგს და როდესაც აი განიხილავს სხვა აგრესია და აი მაგალითად ქვირის მანძილზე თუ რამე მოხდა ქვეყანაში აგრესია, ახლა მაგალითად იყო მოიხსენა აი კერჩის სამბაგი რო გახმაურებული არის შემდეგ ფეხბურთელები რო დაერიან მაყურებლების და ხალხის სცენას ბურთელმა და მე ეს ფსიქოლოგი რამოდენიმე ამბავს შეკრებებს და ცდილობს ეს ახსნას ფსიქოლოგიური თვალსაზრისა სადრა მოხდა ამ ადამიანის აზრდაში დაშვებული შეცდომები, სადრა დაუშვა საზოგადოებამ და აგრეთვე აქ ინტერნეტის ხვახსენს, ინტერნეტის მონაცემ და ყველაფერს და გაანალიზება ხდება დეტალებში. ახლა შეიძლება ყველა არ იყოს ღვთისმოსავი, ადამიანი ბებნაცაცა ათეისტია და შეიძლება ეს ყველაფერი მერცადეშმაქს არ დაფს, ხო ხდება ცხოვრებაში რაღაცების სადღაც სწორად ვერ გააკეთა ადამიანმა მაღლაში და აი ეს პრევენციის მიზნით გაცნობა ხდება და გაანალიზება ხდება და ამ მხრივ ესე იგი კარგი იმათ ესეც თუ გავითავსოთ აი ხოლმე ხოლმე მარტო ღმერთს არ დავკავშოთ უფრო ფსიქოლოგიური დიახ რა თქმა უნდა ალო გაითიშა მე თუ შეიძლება მე უპასუხებ გასაგებია თქვენი პოზიცია რა თქმა უნდა აზრის გამოთქმისა საშუალება და უფლება ყველას აქვს ჩვენ ვართ მართლმადიდებლური ქვეყანა და ძალიან ბევრი მორწმუნე ადამიანი გვისმენს და მამაო იმიტომ მოვიწვიეთ რომ ადა ყველა კატეგორიის ადამიანს გაესაუბროს. რაც შეეხება იმ ანალიზს, მე აუცილებლად მეყოლება ფსიქოლოგიც, მაგრამ ერთი რამე მინდა გითხრათ. როცა ადამიანი არის ზრდა სრული, როცა ადამიანს აწუხებს თავის თავი, სიყვარული თუ არა გაქვთ, იქ არც ფსიქოლოგიკ შველით, არაფერი არ შველით, უბრალოდ უნდა გქონდეთ სიყვარული საკუთარი თავის მიმართ, რომ ეს აგრესია თქვენ თვითონვე ჩააღშობთ. თუმცა
თუმცა ნუ დაჯერდებით ჩემს ამ პასუხს, მე აუცილებლად ფსიქოლოგს მოვიწევ და რაღაცა არ ამგონია ადამიანს, რომელსაც რაღაცა არ წამს იმ ადამიანს, ცოტა უცნაურია მას ის ფსიქოლოგსაც არ დაუჯერებს, ესე მგონია. мама, მოდი გავცეთ პასუხი პირველ სტუმარს. მინდა ერთი რაღაცა თქვა, მე თვითონ ვახსენე რომ ადრე ძალიან ნერვიულობდი, როცა საცობებში ხვდებოდი. ნუ თავისთავად ჩვენი ცხოვრება სამწუხაროდ და ყოველდღიური ცხოვრება ასეთია, რომ ძალიან შეად გვიწევს საცობებში დაყოვნება შეზღუდვა დროში. და ესეთ რამე ერთმა მამამ დაწერა ინტერნეტში და მეს მომეწონა ძალიან და გავიმეორებ თუ შეიძლება რა. მოუწოდებ ყველას, რომ ეს აი ჩათვალეთ, რომ საცობში ხართ და დგეხართ და ვიღაცა თქვენ წინ არ გვევს, ან გზას გიღობავთ, ის დაუშვათ გოგონა ან ქალბატონი, ჩათვალეთ, რომ ეს არის ახალნასწავლი, შენი დედა ან და დარიცის კარგად ტარება და ამიტომ არ გაღიზიანდა ისეთი დოზით, როგორც თქვათ, ბრაზდები და გულში იგინები ან რაღაც. ან მოხუცებული კაცია ხანდაზმული და უჭერს მხედველობა და შედარებით და მდორეთ მოძრაობს რა. ესე წარმოდგენთ თქვენი პაპა ან ნუ ბაბუ ან რაღაცა რა. აი ესეთი მიდგომებია საჭირო და მე ვეთანხმები ამას, რომ აი თვითონ შინაგან თავს უნდა შემოუძახოთ ყველა მომენტში, რომ არ ღირსნით თქვენ სწორად ბძანეთ, რომ ჩვენი სიცოცხლე მეტად ხანმოკლეა და იმდენად ბევრი სანერვიულობა გვაქვს ყოველდღურად, რომ არ ღირს ესეთ ისედაც, რომ მაინც ვერაფერს ვერ შველი ასეთ საკითხებზე, ჯობია მართლა რაღაცნაირად მოვიფიქროთ ისეთი რაღაცა, რომ შინაგან ჩვენი თავი დავიმშვიდო ჩვენ თვითონ, ან ჩვენ თავს შემოუძახოთ. სწავლება, ეხლა ერთ რამეს მომყვები. ფათაშორის მო დასაქს დავაბრალებ, მე რაღაცებს რო უყვები ხოლმე, მე მავიწყდება და არ ვიცი ხო ეს მოყოლილი მაგ თუ არა რადიო ეთერში, მაგრამ მაინც მომყვები, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ამბავია. პეკინზე ვცხოვრობდი, გადა ფანჯარაში ვიყურებოდით და ნახე, რომ ორმა მანქანამ საწინააღმდეგო მხარეს ორივე მხარემ დაარღვია, წითელზე გამოიარეს ორმა და პირდაპირ აი ესე გაჩერდნენ ერთმანეთთან. ანუ აი ნემსიც არ ჩაეტეო და ისე მოასწრეს დამუხრუჭება. და აი ძალიან ესეთი ხჭიალი რო აქ ხოლმე მანქანებს და რაღაც აი უცფა თავში აი ესე დავიდე თავზე ხელები გავგიშდი და რო გამეხარდა რო გადარჩნენ. და რა ხდება? ეს ორი ადამიანი, სხვათა შორის ესეთი ნავარჯიშები ორი ტიპი გადმოვიდა მანქანიდან და დასცხეს ერთმანეთს ურტყა. ის მაგერეთო გადარჩა. და გულში გავიფიქრე, ადამიანო გადარჩი. მანქანა მანქანად არ გაბუჭდა. ფული არ დაგეხარჯა, თავი არ დაარტყი საჭეს თუ რაღაცა. და უცბად აი ფილმებში რო ახობენ, გადავახვიე გონებაში და უნდა გააკეთონ ასეთი კლიპები, რომ გადმოვიდნენ ესენი და აი სიყვარულით ჩაეხუტონ ერთმანეთს. გვაკლია სწავლა და სიყვარული. მუდმივად არ დაიჯერებთ ისეთ რამეს, გეტყვით. შეიძლება დაიჯეროთ, იმიტომ რომ ცოტა მიცნობთ. არასოდეს საჭესთან არ შემიგინებია. 99 და 9 იგინება, მე არ შემიგინებია. ძალიან კარგი. არა მაქვს ეს აგრესია. შეიძლება ძალიან ცუდია. შეიძლება ეს ჩემი ინდიფერენტული დამოკიდებულებაში მითვლიან, მაგრამ ემოციური ვარ, ძალიან ემოციური ვარ, არა ვარ აგრესიული. მსმენელია და თუ შეიძლება გისმენთ, აგაითიშა. ძალიან ბევრი მსმენელი რეკავს და ძალიან მიხარია, რომ აი თქვენ რომ მოხვედით, ამდენი მსმენელია და უღრმესი მადლობა. ეხლა რეკლამაზე გავიდეთ და გავაგრძელოთ თემა, იმიტომ რომ თემა მოწონთ და რეკლამა. ჩემი რეცეპტი ასეთია: ვიღებთ 200 გრამ ღიმილს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხოლოდ მე ვიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი.
დაბრუნდით ძვირფასო მსმენელებო და ძალიან საინტერესო თემა გვაქვს, მაგრამ სანამ თემას გავაგრძელებდეთ, მე უნდა გითხრათ, რომ საერთოდ ძალიან ბევრ საყოდურს მეუბნებიან ხოლმე, როცა მადლობას ვიხდი დაბადების დღეებს ულოცავ ადამიანებს და რამოდენიმეჯერ საყოდური გამომიცხადეს ტელევიზიით პირდაპირ ეთერში, ესე მეზობელი, მეგობარი, მეგობრის ბებია გახარე, შემამაცხონებულო, თქვი რა მოხდა, უხარია ბებიას რო ითქვი, თან მოხუც სიხარულით ხო მოისმენს, თან რო იცი რადიოში, მე ჯერ არ ვიცი, ეხლა პირველად ვაკეთებ, სანამ საყოდურს მეტყვი და თუ არ მითხეს, მერე კიდე გავაკეთებ. ჩემ პროდიუსერ მანონი ოქრუაშვილს აქვს დღეს დაბადების დღე, სასწაული გოგოა, ძალიან მიხარია რომ თქვენ დალოცეთ, ეხლა ძალიან საყვარელია, ძალიან ჭკვიანია, ერთგულია და თან ეხლა გული მიფანცქალებს რომ ისმენს, მიწერე რომ უნდა მოგილოცოთ და უხარია, საოცარი შვილი ყავს, გადასარევი ქმარი, დედამთილი უყვარს, ტრადიციულია, ტრადიციული პროდიუსერი მყავს და კიდევ ერთხელ ულოც აუცილებლად მადლობა უნდა გადაუხადო სარეკლამო სააგენტო პატიო არც არაჩვეულებრივი თანამედროვე სტუდიისთვის და ფოტოსტუდია კიკალა სტუდიოს ფოტოებისათვის, აი ეს ფოტოები ყველაფერი კიკალა სტუდიომ დაამზადა. გადაცემათა ციკლი ოქროს 17 გენერალური სპონსორი ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების საერთაშორისო კონკურსის საქართველო ღვინის სამშობლო, თანაორგანიზატორი ღვინის მაღაზია რეზერვი, ღვინის მაღაზია რეზერვი, ჭეშმარიტი ღვინის მარაგი და 20 სიტყვით გეტყვით რომ мамо ჩვენ ეხლა რადიო იმედი ხდება 17 წლის და იმიტომ დავარქვით 17 და 17 საათზე და 17 წუთზე ყოველ დღე გავდივართ ეთერში. მე მომიწია პარასკევა და პარასკევ დღეს აი ესე ჩემს საყვარელ მსმენელს კიდევ ერთხელ ვეტყვი და თქვენს გეტყვით. სულ ფიქრობ ხოლმე, რატომ მიყვარს გულწრფელად ჩემი მაყურებელ ბოლო მსმენელი, რატომ მიყვარს? იმიტომ რომ ისინი რო არ იყვნენ, მეც ხო არ ვიქნებოდი. ამიტომ სულ იმათ ვუმადლი ყველაფერს. მოკლედ, мамаო, ჩვენ საუბრობდით აგრესიაზე და კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ თქვენი სად ბრძანდებით. ეს არის დიდი დიღომი წმინდა ნიკოლოზის ტაძარი, мама მერაბ დეკანოსიძე ამ ტაძრის წინამძღვარი, რომელიც მოვიდა, არ დაგუზარდა, მიუხედავად იმისა, რომ ცუდი ამინდი იყო, მიუხედავად იმისა, რომ საცობები იყო, мамаო მაინც მოვიდა ჩვენთან და ჩვენ მსმენელს მოეფერა და მსმენელია ხაზზე. გისმენთ? გამარჯობათ ბატონო გია. გამარჯობათ. მსმენთ ხშირად თქვენს მომწონს რადიო გადაცემა და რაც შეეხება აგრესიას, მე ვფიქრობ, რომ სწორედ ოჯახი არის ის ადგილი, სადაც პატარა ბავშვი პირველად სოციალიზაციას გადის და ოჯახის წევრების ურთიერთდამოკიდებულების მაგალითზე სწავლობს ბავშვი სხვა ადამიანებთან ურთიერთობას. მაგრამ ამ ბოლო პერიოდში ძალიან გახშირებული არის მოზარდებში აგრესია და მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, თვითონ ოჯახი არის და დღევანდელი ახალგაზრდა ოჯახები არიან, ამაში დამნაშავე რომ თუნდაც არასწორად ხსნიან ბავშვს და ბავშვით აგრესიას გამოხატავს გარშემოპყობებთან დამოკიდებულებაში. ხანი აზრი მაინტერესებს ამ საკითხთან დაკავშირებით და დიდი მადლობა. გაიხარეთ, მადლობა. ასეთ შეკითხვა გქონდა, მაგრამ ახლა ცოტა განსხვავებულად უპასუხებთ ბატონ გიესთან ერთად. აი თავიდან აღნიშნეთ, რომ ბავშვი აღზრდა, როგორ აგრესიულებია, მაგრამ ასევე მატერიალური სიდუხჭირეც იწვევს ოჯახში აგრესიას. წარმოიდგინეთ, ნორმალური ადამიანი, ბავშვების მშობლები ყავთ 3 და 4 და ზოგს 5 შვილი და არ აქვს ელემენტარული შემოსავალი და თავისთავად ეს ადამიანები ხდებიან მოწყენილები და აგრესიულობაში გადადის მათი აუტანელი ცხოვრება. არის რა თქმა უნდა მატერიალური სიღარიბე, სიდუხჭირე არის აგრესიის ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი. მაგრამ სხვა შემთხვევაში თუ ადამიანებს ეს პრობლემა არ აქვთ, ანუ მათ მატერიალურად არ უჭირთ, მაგრამ მაინც აგრესიულობენ, ან თუნდაც ორჯერ სამჯერ მეტი აქვს ის რაც მინიმუმია და მაინც არ ყოფნით, ეს უკვე არის სხვა თემა. ეს არის უკვე არასწორი აღზრდა,
უმადურება რაც გააჩინია უმადურება ხო უყურებენ ამას ყველაფერს სულ რას ფიქრობ ხოლმე იცით მამაო მე მინახავს ადამიანი რომელსაც მიეცა ყველაფერი მიეცა და მე წაერთმევა რა თქმა უნდა რომ ნახოს რა კარგად იყო და რატომ იყო აგრესიაში მე ხვდებიან ხოლმე და რა აი ძა აი ეს უმადურობის თემა ცალკე ის არის ცალკე თემა დიახ ბატონო შეგაწყვეტი მე მინდა ჩემი ხელი შესრულებული აი სამოთხის შეტი დავარქვი და თქვენ თავი წარმოვიდგინეთ ძალიან საყვარელი ადამიანი ხართ ტელევიზიის ნახველებისთვის რადიო მოუწყებლებისთვის ჩვენთვის სასულო პირებისთვის და ყველა ისეთი ადამიანიც სწორად აზროვნებს მთელი ახნის განმავლობაში რაც თქვენ დაიწყეთ მოღვაწეობა ტელევიზიაში რადიო მოუწყებლებაში სულ სითბო დადებითი ენერგია მოდის თქვენგან და ძალიან ბევრი სიკეთე გაგიკეთებია და ამიტომ მე გადავწყვიტე რომ ჩემი ხელით შექმნილი ეს ლამაზი გაზაფხულის თემა ჩითთან ერთად გაჩუქოთ გადმოგცეთ საჩუქრად თქვენ პირადად უღრმესი მადლობა ძალიან გამახარეთ თან ჩიც რომ იმამს გასეთ მე ჩიჩი სამონტიჩი და ძალიან ეხლა არ შემიძლია არა როგორ გეკადერბათ პირი გამეხარდა და არაფერ არ შემიძლია რო არ მოყვე ამბავი. мама მომყავდა ჩემთან მოწვეული სტუდიაში და მომართვა ძალიან კარგი ნამუშევარი ზამთრის პეიზაჟი. მე მინდა რომ გითხრათ რომ мамаო საოცრად ხატავს და აქვს უნიკალური ნახატები და ასევე мамаო ძალიან კარგად მღერის. საოპერო ხმა აქვს და ერთი სიტყვით ამაბავს გავაგზავნებ და მომიტანა ზამთრის პეიზაჟი, გავგიჟდი, გამეხარდა რაღაცა და ეხლა რომ მოვდიოდი, ფიქრობდი, აი ზამთრის პეიზაჟი, ეხლა მინდა გაზაფხული და მომიტანა გაზაფხული, ლამაზი ჩიტი. მოკლედ, мамаო, არ მერიდება გულწრფელი ადამიანი ვარ. ჩათვალეთ რომ როცა რაღაცას მე გთხოვთ, ეს იყოს მოწყალება, იმიტომ რომ მათხოვარი ცუდი სიტყვა არ არის, ის ითხოვს მოწყალებას. ამიტომ მე ახლა მინდა შემოდგომ. და მე რამდენად ბედნიერი ვარ, რომ ჩემი ნამუშევარი ესე იგი მოგწონთ. და ეს არის ჩემი ზუსტი ძალიან მომწონს. ეხლა მინდა ზაფხული და ზაფხულის პრობლემა არა მაქვს თან. ზაფხული და შემოდგომა, ველოდები და მექნება გადაცემაში. წელიწადის 4 დრო. ეხლა მე ისეთი მოუსვენარი ვარ, რომ მალე მომინდება და რა მალე მისინაში. ძალიან მიხარია. მოკლედ მოგეწონა ჩემი ნამუშევარი. უღრმესი მადლობა და ეხლა გემშვიდობებით, დროებით და რეკლამა და დაგიბრუნდებით ისევ მე გახარებული ვარ თქვენს გაიხარეთ. გაიხარეთ, ღმერთმა დალოცო შენი მაყურებელი, მსმენელი. ჩემი რეცეპტი ასეთია, ვიღებთ 200 გრამ ღიმილს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხოლოდ მე ვიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე. გია ჯაჯანიძე, რადიო იმაცე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. დავბრუნდით ბედნიერები, მოკლედ, мамаო, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მინდა რადიო მსმენელებს უთხრათ, რომ ჩემი სტუმარი არის мама მერაბ დეკანოსიძე. დიდი ღომში წმინდა ნიკოლოზის ტაძრის წინამძღვარი. мамаო, ძალიან ბევრი ადამიანი რეკავს, ძალიან მიხარია და მე ვისურვებ, რომ ყველანი ესენი მოვიდნენ თქვენთან ტაძარში და ფიქრობ, რომ კარგად იქნებიან. გადაცემა ჩვენი დღევანდელი გადაცემა 17:17, რომელიც გადის ყოველ დღე 17 საათზე და 17 წუთზე. საოცარი კოლეგები მყავს, სხვადასხვა თემებია. რა თქმა უნდა, მე მინდა რომ ყველას ვაჯობო, ყველაფერს ვცდილობ იმისთვის, რომ ვეჯიბრები, სიკარგეში ვეჯიბრები, ცუდში ხო არ ვეჯიბრები. და დღევანდელი გადაცემის თემა აგრესია. მე მინდა რომ ადამიანები არ იყვნენ აგრესიულები, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ადამიანის წარმატებისთვის
ფინანსური მდგომარეობისთვის, სიყვარულისთვის, იმიტომ რომ აი არიან ძალიან ბევრი ადამიანები, რომლებიც არ არიან დაქორწინებულები. ბევრ ქალბატონს უნდა, გოგონას უნდა გათხოვება, ვერ თხოვდებიან. აგრესიულები არიან, როგორ გათხოვთ რა არის? არა, რაოდენობით მამაკაცები ცოტა არიან. კი, მაგრამ ნახეთ, ერთ სუერთე იგივე ხალი თხოვდება საქართველოს. დიახ, პლუს ამას ეგემატება, კი. და ყველაზე საოცარი იცით რა არის? მე ფიქრობ კი არა, ვიცი, კაცი მიდის იქ, სადაც სიმშვიდეა. დიახ. გამორიცხულია, რომ ადამიანის თუ აგრესიულად მოექცევი, ის რა თქმა უნდა გაიქცევა. რა მაინტერესებს იცით? თუ ვინმე მოსულა თქვენთან ტაძარში და უთქვამს, რომ აი მამაო, მე ვარ აგრესიული და აი რა გავაკეთო? ანუ რატო გეკითხებით ამას, იცით? ადამიანები თუ არიან ამ კატეგორიის, რომ ისინი ხვდებიან, რომ აგრესიულები არიან, ბევრი ვერ ხვდება. რა თქმა უნდა, ორი ვარიანტი, ერთი ვარიანტი, ერთი ადამიანების ნაწილი, რომელიც ხვდება, რომ აგრესიულები არიან. მოდი შეხომ შეგეჭერით. არა, დავამატე. მეორე ნაწილი, რომელიც ვერ ხვდება, ზოგი ხვდება. Ну, ამას ისინი არ ქმევენ, რომ თავი ვერ შევიკავე, რომ დამეწყო ნერვიულობა, გავღიზიანდი და რომ არ მომსულოდა ესეთი რაღაცა, უკეთესი იქნებოდა თავი შემეკავებინა მეზობლის მიმართ, ან რაღაც კონფლიქტი მოხდა ან მეუღლის მიმართ, შვილის მიმართ, ძლის მიმართ და ზოგია, რომ ასე გავაკეთე, ძალიანაც უნდა გამეკეთებია, აბა რა მექნა, აი ესეთი რაღაცა და რა თქმა უნდა, ჩვენ ეკლესია ყოველთვის თავშეკავებისკენ მოუწოდებს და უფალის მოგვიწოდებს, რომ მიმტევლობა ეს არის უდიდესი მადლი ადამიანის რა, მიმტევლობით ხონდება ადამიანი და დამდაბლობით. აი ეს ორი მცნება ყველაზე მთავარი და საგადად სიყვარული ხომ არის კარგი და აგრესია ცუდი, ანუ სიძულვილი აგრესია, სიყვარულია კარგი დამოკიდებულება ადამიანებს შორის რა. და ერთ-ერთი მთავარი, ესე იგი, რითაც შეიძლება ადამიანებმა შეინარჩუნოს როგორც მეგობარი, ასევე ოჯახი, მეუღლეს იგივე მეგობარი უნდა იყოს პირველი უპირველეს ყოვლისა, ხო? ეს არის მიმტევლობის ნიჭი და მიმტევლობა რა თქმა უნდა აუცილებლად და თამდაბლობა. ან თამდაბლობა არ არსებობს კაცის ეგ მერ არსებობს ქალის ეგ, ვისაც რა შეგვიძლია რა მომენტში ის უნდა გავაკეთოთ, ერთმანეთს უნდა ვასწერებდეთ სიკეთის გაკეთება, ეს მეგობარი იქნება, ნებისმიერი ადამიანი იქნება, ქუჩაში ვიქნებით თუ სადაც არ ვიქნებით. ერთი რამე მინდა გკითხოთ ახლა, მე თან სარგებლობ სიტუაციით და თან მე გისმენთ სიმართლეს გეტყვით. მე მარტო იმიტომ კი არ მოგიწვიეთ, რომ სმენელი კი გასაგებია, პირველი უპირველესად სმენელი, მაგრამ მეც მაწუხებს ბევრი რაღაცა. რაც შეხება ერთი ორი სიტყვა უნდა გითხრათ თავდაბლობაზე. საერთოდ ვარ თავდაბალი, ოღონდ არა მაქვს, ნუ ჩემ თავს ამ პარტავნებას ვატყობ სახში რო ვარ მარტო. აი მარტო არ არავინ ხო და ვარ ჩემთვის, ნუ რაღაცა. მაგრამ ერთი რამეა, სადაც ვიყავი და ვარ თავდაბალი, ზოგიერთი ადამიანი სარგებლობს ამით. შემთხვევით მე ეს დროთა განმავლობაში ეს კარგად დავხვეწე, არ მივატოვე თავდაბლობა და გამოვიყენე ერთი გენიოსი კაცის მეთოდი. ყველასთან მიყავი თავდაბალი და ვაძლევდი ყველაფერის უფლებას. აბა სადამდე გაბედავს? როგორც კი გაბედა, კარი ხელი და ჩამოვაგდე. ოღონდ აქ აგრესიული კი არ ვიყავი, აქ კეისარს კეისრისა. იმიტომ რომ არ შეიძლება უზომო, არც თავდაბლობა არ არის. იმ ხელა აგრესიაში უნდა ჩავეგდე ამ ადამიანს თავისი ამ უხამსობით, აგრესიით, ბილდ სიტყვაობით, აი მე კი ვერაფერს მაკლებდი, აი ადამიანებს ექცეოდა ცუდად და ძალიან ცუდი დამოკიდებულება ქონდა და ვისწავლე ვარ თავდაბალი. ესე გასწავლება შეიძლება ჩავერიო რა. ჩემ ეს ჩემით იყო. არა, თქვენ ეს რა ხდება? აი ჩვენ ძალიან შეიძლება ვერ გებულობენ ხოლმე და მომართავენ, რომ წერია სახარებაში, რომ თუ გასუნებს რაღაც, მოიკვეთე ეს ხელი, რომელიც ხელის გასუნებს და ეს თვალი, რომელიც ნუ
გამოიხარე ხო? ამაზე არ არის ასისულელია. როგორ შეიძლება ეკლესია გეუნებოდეს ნორმალურ ჯამთან ადამიანს მით უმეტეს თუ შემოქმედი კი არა. ჩვეულებრივად ბავშვ შანკაც რო ხელი მოიკვეთო, განა შეიძლება უფლისწინება იყოს. ანთვალია მოითხარო ხო? ეს ადამიანებზე ლაპარაკი რა. თუ ხალის ესე იგი სილამაზე და რაღაც სილამაზე ესე იგი შენ გაგდებს საცურში და თუნდაც იმაზე რო ზომერაზე უფრო მეტად თამდაბალი ხდები და იჩაგრები ძალიან ხო? მოიკვეთე, ანუ მოიშორე სიტუაცია. აი როცა იმისგან უკვე არაფერი სამჯერ შეგილი ადამიანის მოუწოდო სიკეთისკენ სამჯერ ეკლესიისკენ, მაგრამ შენ რო ეხლა ნუ ყველაფერი გადადო შენი პირადი საქმე და ადამიანს ნუ განსაკუთრებით აი რომელსაც შეშვედა ხდები და არ არის შენი ნაცნობი არის ოჯახის წევრი და შვილი აი მთელი ცხოვრება იმას შეწირო და არაფერი არ გამოდის აქედან რა თქმა უნდა ეს სწორად თქვი თქვენ რომ აი რაღაც ზონემდე შენ თქვენ შეგილად მოითვინოთ მაგრამ რაღაც მომისი მოიშორო თავიდან რა თქმა უნდა მოიკვეთო ეს ადამიანი აი იცით რა. როცა შენ ავტორიტეტი აღარ ახარ იმისათვის რომ ვერ დგუნა ვერანაირად შენი სიძლიერით მას. აა იცით რა არის საოცარი, ეხლა გისმენდით და მე გავიცანი ერთი მორჩილი რომელიც ბერობისთვის ემზადება, გაბრიელი. და აა 19 წლის არის და 15 წლის ყოფილა რომ წავიდა მონასტერში. ნუ დიდი ბრძოლები ქონდა ოჯახიდან. საოცარი ადამიანია, იმხელა მოკრძალებას მე 57 წლის ადამიანი. ვიდექი მის წინაშე პატარა ბავშვივით, შევცხეროდი მის საოცარ ღრმა თვალებს და იმ ისეთი შთამბეჭდავი საუბარი აქვს, ისეთი სახე აქვს, რომ ამას ვერაფრით ხვთვის გარდა, ამას ვერ ისაა. და ეტყობა მად და ვუთხარი სხვათა შორის. ისე დაირცხვინა, ისეთი მოკრძალებული იყო და მე გავეხმარე, მე ვუთხარი დამაცადე პატარა ბავშვი მგონია თავი და მინდა ეს ახალგაზრდობა. რატომ გითხარით ეს? როცა ადამიანი იბადება მადლით. ეს არის საოცარი, მაგრამ ამ მადლის სწავლაც ხო შეიძლება. ისე იცხო, რომ სწავლით ყველაფერი შეიძლება. მადლი მოვიდეს შენთან. და რა მაინტერესებს იცით, აი იქნებ უკვე ვამთავრებთ სამწუხაროდ ვამთავრებთ გადაცემას, იქნებ 2-3 სიტყვით გვითხრათ, რომ აი როგორ უნდა ვისწავლოთ, რომ მადლი გადმოვიდეს. უპირველეს ყოვლისა, ნაზირი რა, ისეთი რაღაცის სწავლებას, როდესაც შენ გაჩენილი არ ხარ, მოკლედ და ჩქარა. ანუ უნდა აღმოაჩინო, ან თუ შენ ვერ აღმოაჩენო, ცოტა უფრო გამოსილ ადამიანებს, განათლებულ ადამიანებს უნდა გავესაუბროს შობლები თქვენი თავიდანვე ბავშვი და რისთვის არის რა რისი ნიჭი აქვს ადამიანს რომ აი ეს მადლი შევიდე მოძღვარი ყველაფერი იქნება ექიმი ყველაფერი იქნება კომპოზიტორი ყველაფერი იქნება ხოდა მხატვარი ეს უფლისგან მონიჭებული მადლებია თავისთავად და რა თქმა უნდა ეს კომპოზიტორობა მუსიკა ხატვის უნარი და რაც ესე იგი თავისებური სხვა ნიჭებია ეს ამ ხრი უნდა განავითარო მაგრამ როცა შენ გინდა რომ მხატვარი გახდე ძალით ვერ გახდები მხატვარი რა ვერც კომპოზიტორი ხო არა ამიტომ საჭიროა შრომა მართულებით რომელიც ნიჭი შენ უფალმა გიბოცა. მოკლედ. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ ვამთავრებთ გადაცემას მომავალ პარასკევამდე. Ну, აბა რა ვქნა, ყოველდღეა 17:17, მოусმინეთ ჩემ კოლეგებს, მაგრამ პარასკევს 17:00-ზე და 17:00-ზე უსმინეთ გია ჯაჯანიძეს თავის სტუმართან ერთად. ეს არის რადიო იმედი, მე გია ჯაჯანიძე ვარ. გადაცემა 17:17. გემშვიდობებით დროებით. მე მადალოცო ჩვენი მსმენელი ვინც იყო დღეს და მომავალშიც ვინც იქნება, მადალოცოს და თქვენი ბატონო გია. რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ მიესალმოთ. გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინისა და ალკოჰოლიანი სასმელების საერთაშორისო კონკურსის საქართველო ღვინის სამშობლო თანაორგანიზატორი ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი.